შეტყობინება სახელმწიფო აუდიტის განათლარიანი შემოწირულობის გამო ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ეგა ბესელია საარჩევნო შტაბის წევრს ბესო ჯოჯოას სახელმწიფო აუდიტის სამსახური ათლარიანი შემოწირულობის გამო იბარებს. ჯოჯოამ დეპუტატობის კანდიდატის საარჩევნო კამპანიის ფარგლებში განხორციელებული შემოწირულობის გამო შეტყობინება სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან 25 აგვისტოს მიიღო. გადავიხედე 10 ლარი იმისათვის რომ ფოთის მოსახლეობას გაეგო შეხვედრის დრო და თარიღი. სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან გუშინ მოვიდა წერილი და მაქვს შეთხობინება იმის რომ უნდა გამოცხადდე და დავეკითხო მოწმის სტატუსით, რაც უნდა განხორციელო აუცილებლად და რაზეც